გაუმარჯობათ, მარიეტას ჯადოსნური ეკრანი კვლავ თქვენთვის აციმციმდა. მე ანუკი კაპანაძე ვარ. იცით როგორ მომენატრა თქვენთან შეხვედრა და მარიოტას ჯადოსნური ეკრანის საოცარი სამყარო? რაც მთავარია ჩვენ კვლავ ერთად ვართ და ყოველ საღამოს გავახარებთ, რა თქმა უნდა, თუ შუქი გვექნა. დღეს კონკიას თავგადასავალის ჩვენებას ვიწყებთ. თქვენ უყურებთ ფილმს, მე კი გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობათ, ჯადოსნური ეკრანი ყველას გიღმობთ ეკრანთან. მე გიორგი კილასუნია ვარ. დარწმუნებული ვარ, კონკიას საოცარი თავგადასავალი ყველას მოგწონთ. მე ვფიქრობ, რომ დაიჯებიან დედინაცვალი და თავის შვილებს ბოლოს. როგორ ექცევიან ობოლ გოგონას? ვერ წარმომიდგენია ცხოვრებაში ხდება ასეთი რამე? თუმცა, რა დროს ლაპარაკია, თქვენ ხომ მოუთმენლად ელით ფილმის დაწყებას. უყურეთ ფილმს და გვიყურეთ ჩვენ. ნახვამდის. გამარჯობათ, მე ჯაბა მარჯანიძე ვარ და თქვენთან ერთად ველი მოუთმენლად ფილმის გაგრძელებას. მაინც რა ლამაზია კონკია და რა მახინჯები არიან მისი დედინაცვლის შვილები. როგორ უნდა გაიმარჯვონ მათმა სიბოროთემ? იმედი მაქვს, ყველაფერი კეთილად დასრულდება. ახლა ვნახოთ ფილმი. მე კი გემშვიდობებით, ნახვამდის. საღამო მშვიდობისა. მე დათუნა კაპანაძე ვარ და დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ფილმის გაგრძელებას. ზღაპარი კონკია მიყვარდა, ფილმმა კი სულ შემაყვარა. ნეტავ იმ პრინცის ადგილზე ვიყვე, კონკია რო დაიხსნა თავის დედინაცვალისაგან. თუმცა ჯობია ოცნებებს თავი დავანებოთ და ფილმის გაგრძელება ვნახოთ. ნახვამდის! გამარჯობა, მე რუსუდან გოგიჩაშვილი ვარ. ძალიან მიყვარს კონკიას ზღაპარი. იცით? ხანდახან მგონია სინამდვილეა და ბედიას ვეხვეწები კონკიას ნალი ბროლის ფეხსაცმელები მიყიდონ. დღეს ფილმს ბოლომდე ვნახავ და გავიგებთ რა ბედი ეწევა კონკიას. ნახვამდის. გამარჯობათ, მე დათუნა გერასუნია ვარ. იცით რა მოგიტანეთ? მზე თუ ნահავი და უჩხური ზღაპარი. უყურეთ ფილმს და ჯადოსნურ ეკრანს. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობათ, ისე ძალიან მომწონს მზე ნახავი და უჩხური ზღაპარი, სიმაშიც კი მეზიზმნება. ახლა წერთი სული მაქვს, როდის ვნახავ ფილმის გაგრძელებას. მოდით ვნახოთ ფილმი. ნახვამდის. გამარჯობათ, ჯადოსნური ეკრანი მოგესალმებათ ყველას. თქვენ კიდევ ერთხელ გეძლევათ შესაძლებლობა იმოგზაუროთ ამ ჯადოსნურ სამყაროში. იცით განსაკუთრებით ვინ მომწონს? პატარა ფინჯანი, რა საყვარელია. ნეტავი ჯადო რომ აიხსნება ვინ იქნება, თუმცა მოვლენებს წინ ნუ გაუსწრებთ. ახლა უყურეთ ფილმს, მე კი გემშვიდობებით. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობათ, დღეს ვიხილავთ ზღაპარ მზე თუ ნახავისა და უჩხურის დასასრულს. რა ლამაზი ისტორიაა! როგორ მენანება რომ მთავრდება, თუმცა იმედი მაქვს მომავალი ფილმები არანაკლებ საინტერესო იქნება. ვუყუროთ ფილმს, ნახვამდის.